ჭიათურის სასწავლო საგანმანათლებლო და კულტურულ შემოქმედებით ცენტრში საქველმოქმედო აქცია სლოგანით „აჩუქე სიცოცხლე და გაიღე სისხლი“ გაიმართა. აქცია ნაციონალური სისხლის ბანკის ინიციატივით ლეიკემით დაავადებული ჭიათურელი ბავშვების დასახმარებლად მოეწყო. ჩვენს ქალაქის მოსახლეობას მოუწოდეთ, რომ ჩადგენ საამაყო დონორთა რიგებში და უსასყიდლოდ გაიღონ სისხლი, რათა გადაარჩინონ თუგინ ერთი სიცოცხლე. საქველმოქმედო აქციაში ადგილობრივი მოსახლეობა აქტიურად ჩაერთო და ლეიკემით დაავადებული ჭიათურელი ბავშვების დახმარების სურვილი სისხლის უანგარო დონაციით გამოხატეს. სისხლის დონაცია არის ერთ-ერთი ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი რამ, რაც აუცილებლად საჭიროა და აუცილებელია, იმიტომ რომ სისხლის ბანკის არსებობა ნებისმიერ კლინიკაში არის იმის გარანტია, რომ ადამიანების სიცოცხლის გადარჩენა იქნება შესაძლებელი. მოუწოდებ ყველას, რომ ვინც ჯანმრთელია, ვისაც აქვს ამის საშუალება და შესწევს ამას უნარი, მოვიდეს და ჩააბაროს სისხლი. ამ პროცესს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და მინდა მადლობა გადავხადო სისხლის ნაციონალურ ბანკს, რომ დღეს გვესტუმრა და მოგვეცა ამის საშუალება, რომ აი ჩვენი კეთილი ნება გამოგვეხატა და ჩვენც მიგვეღო მონაწილეობა ასეთ აქციაში. და ძალიან სასიამოვნო შეგრძნება არის, როცა იცირო აი შენს მიერ გაღებული სისხლი შეიძლება ვიღაცის სიცოცხლე თუ არ გადაარჩენ რაღაცას, მაინც ცოტა წვლილი შეიტან მის კარგად ყოფნაში. აქცია ჭიათურის მუნიციპალიტეტის მხარდაჭერითა და კულტურის ცენტრის ორგანიზებით გაიმართა. ეს არ არის პირველი აქცია, რომელიც ჩვენს ქალაქში ტარდება. ესეთი აქციები ხშირად იმართება. დღეს ეს აქცია კონკრეტულად მიმართულია ლეიკემიით დაავადებული ბავშვების დასახმარებლად. მე ვთვლი, რომ ასეთ აქციაში მონაწილეობა არა მარტო უფლება თითოეულ ჩვენთაგან ის, არამედ მოვალეობაცაა, რადგანაც ამ აქციაში მონაწილეობით შესაძლოა ბევრი სიცოცხლე გადარჩეს. ამიტომ მინდა მოუწოდო ყველას, ვისაც ამის შესაძლებლობა აქვს და ჯანმრთელობის მდგომარეობა ხელს უწყობს, მართლაც გაიღოს სისხლი და აჩუქოს სიცოცხლე ბევრ ადამიანს. სისხლის უანგარო დონაცია აბსოლუტურად უსაფრთხოა ჯანმრთელი ადამიანებისთვის. ეს პროცესი კონფიდენციალურია და დონორების ანონიმურობა დაცულია. დონორის სისხლის გამოკვლევა ხდება ინფექციებზე, მათ შორის ჰეპატიტებსა და შიდსის ვირუსზე.